2017 წელი გამოირჩეოდა გადაცემა #ის და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ერთობლივი პროექტით. ჩვენ ცხრა გადაცემა დაუთვეთ საქართველოში მოქმედ დიასპორებს და უფრო ვრცლად და უფრო დეტალურად ჩვენ შეგვიძლია ქეთი ადეიშვილთან და მარიამ ზაქარაძესთან თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის წარმომადგენლებთან ერთად ვისაუბროთ ჩვენ გამვლელ პერიოდზე და 2018 წლის გეგმებზე. შეგიძლიათ გამარჯობა. დაბრუნდით, როგორც მოგეხერხება. დიდი მადლობა, მადლობს რომ ხართ ჩვენი სტუმრები. საკმაოდ ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღეა, რაც გადაცემა #ი გახდა ერთი წლის და ჩვენ თანამშრომლობაზე უნდა ვისაუბროთ და იმ გეგმებზე, რომელიც 2018 წელს გადაცემა #და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლს ერთმანეთთან ექნება და საინტერესოა, შეიძლება ვისაუბროთ რა იყო მნიშვნელოვანი 2017 წელს #ის და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის თანამშრომლობის დროს. და თავიდან რომ მაინც დავიწყოთ, აი როგორც შეხოთ რა გამართა კონკრეტულად შეჯამება, ესე ვთქვათ შეჯამდა ეს ესე ვთქვათ დიასპორის საკითხებზე ესე ვთქვათ გამართული პროექტის პრეზენტაცია იყო და აი ამ პროექტის შესახებ რომ დეტალურად კიდევ ერთხელ ვესაუბრებ ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ გილოცავთ ერთი წლის იუბილეს. მადლობა. დღეს ჰქონდა დასკვნითი ღონისძიება პროექტის საქართველოს ჩვენი სამშობლო ეროვნული ინტეგრაციის გაძლიერება აჭარაში. პროექტის მთავარი ბენეფიციარები რა თქმა უნდა იყო ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები. პროექტი ხორციელდებოდა 8 თვის განმავლობაში, შეიქმნა კლუბი ტოლერანტთა კლუბი, სადაც 51 მოხალისე იყო გაწევრიანებული და აქედან 17 მათგანი იყო ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი. დღეს ჰქონდა დასკვნითი ღონისძიება. მინდა ასევე აღნიშნო, რომ პროექტს ყავდა ორი მედია პარტნიორი, ეს იყო აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი და ასევე ჟურნალი ბათუმელები. დღეს საჩუქრად მოგიტანე ჟურნალი ბათუმელების ნომერი, სადაც ეთნიკური უმცირესობის შესახებ არის სტატიები დაბეჭდილი და მინდა რომ თქვა თქვენს გაიცნოთ, თორესაც. დია. მადლობა. ასევე ორი თვის განმავლობაში #ში გავიდა 9 სიუჟეტი, როგორც აღნიშნეთ ეთნიკური უმცირესობებზე, იყო ძალიან საინტერესო და ინფორმაციული პირველ რიგში, რა თქმა უნდა. ასევე ყოველთვიურად ჟურნალ ბათუმელები ბეჭდავდა სტატიებს ეროვნულ უმცირესობებზე და იდებოდა მათ საიტზე, ეს არის ბათუმელები G და საბოლოო ვერსია ეს იყო ბოლო ნომერი, სადაც დაიბეჭდა მათ შესახებ სტატია. დასაწყისში ვეკითხეთ, ანუ რა იყო ჩვენი თანამშრომლების თავი შედეგი, ან საინტერესო იქნება, აი შეაფასოთ გამვლილი ჩვენი თანამშრომლობა, აი ყველაზე კონკრეტულად რა შედეგს ველოდით და მივიღეთ. ძალიან საინტერესო იყო ის, რომ მაგალითად ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცოდა, რომ ბათუმში იყო დიასპორების სახით გაერთიანება. ეს ერთი. და მეორე ყველაზე მთავარი, რაც აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელმა გააკეთა ეროვნული უმცირესობებისთვის, ეს იყო ის, რომ ბევრმა ადამიანმა არ იცოდა მათ შესახებ, თქვათ, რა ღვაწლი ჰქონდა ეროვნულ უმცირესობებს. თქვათ, ქალაქის მშენებლობაში, მაგალითად ბერძნების, რუსების, უკრაინების და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი გეუბნებოდა, რომ იყო ძალიან საინტერესო სიუჟეტები და ამ სიუჟეტებიდან გამომდინარე გაიგეს ძალიან საინტერესო ინფორმაცია და აღმოჩენებიც მინდა გითხრათ. როდესაც იყო ერთ-ერთი ესეთი დიასპორა, გერმანული დიასპორა, ძალიან ბევრი ადამიანს ჰქონდათ ეს გაკვირვების მომენტი, რომ უი, გერმანული დიასპორა არსებობს? კი. და ამიტომ ხო ეს ვთვლი, რომ ეს იყო ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი იმ ხრივ, რომ ბევრი ადამიანმა გაიგო, თქვათ, დიასპორების შესახებ და იმ ადამიანების შესახებ, რომლებსაც ბათუმის მშენებლობაში ძალიან დიდი როლი ითამაშა. ასე საინტერესოა თქვენ ასევე თქვით, რომ ძალიან ინფორმაციული ხასიათი ჰქონდა და ბევრმა ჩვენმა მაყურებელმა გაიგო ამის შესახებ. აი თვითონ დიასპორებზეც რო ვისაუბროთ, რამდენად სარგებლიანი და რამდენად კარგი იყო მათთვის ეს პროექტი და რამდენად დაახლოა ისინი ამ პროექტმა ერთმანეთთან. როდესაც კლუბი შექმნით, ტოლერანტთა კლუბი, თავიდან იყო ძალიან ცოტა ადამიანი, თქვა ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები. საბოლოო ჯამში ჩვენ ბოლოს უკვე ყავდა 17 მოხალისე ეთნიკური უმცირესობის. ბუნებრივია თავიდან ეს ადამიანებს ჰქონდა თქვა დისკომფორტი, იმიტომ რომ ქართული ენა კარგად არიციან, ისე როგორც თქვა ქართველებმა, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ის, რომ პროექტის თქვა მეხუთე, მეექვსე თვეს უკვე ეს ადამიანები აკეთებდნენ პროექტის პრეზენტაციებს, თქვა ტრენინგს აკეთებდნენ, ასევე ქონდა კინოკლუბი, ქონდა ასევე ქვეყნების შესახებ პრეზენტაციები და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში მინდა ვთქვა, რომ ეს ბავშვები გაიხსნა, ეს ბავშვები კომუნიკაცია შედგა ქართველსა და ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს შორის და ყველაზე მთავარი, დამეგობრდა ესენი და ასე მინდა აღნიშნა, დია,
და ასევე მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ იმის მიუხედავად, რომ პროექტი დასრულდა, ჩვენ ამბავშვებთან თანამშრომლობას ბუნებრივი ავწყვეტეთ და მგიახ. პროექტი დასრულდა 2017 წელს, ახლა მარიამთან გადავიმაცლოთ და ვკითხოთ სამომავლო გეგმებზე ვისაუბრეთ და როგორც ვიცით, ვაპირებთ ურთიერთ თანამშრომლობას, საინტერესოა რა გეგმები აქვს თავისუფალ ჟურნალისტთა სახლს და გადაცემა hashtag საზოგადო საზოგადოებრივი მაუწყებლობის. მოკლედ ჩვენი ორგანიზაცია აპირებს თანამშრომლობის გაგრძელებას საჯარის ტელევიზიასთან და კონკრეტულად hashtag-თან, ოღონდ ეს უკვე ეხება ევროინტეგრაციას და ასოცირების ხელშეკრულების შესრულების შესახებ ცნობიერების ამაღლებას, ანუ ახალი პროექტის ფარგლებში იგივე ფორმატში გავაგრძელებთ თანამშრომლობას, რაც გულისხმობს იმას, რომ hashtag-ი საზოგადოებას მიეწოდებს ინფორმაციას, ამ შემთხვევაში უკვე ასოცირების ხელშეკრულების შესრულების შესახებ, ანუ ცნობიერების ამაღლებას ისახავს მიზნად ეს პროექტი, რომელიც ახლა უკვე უნდა დავიწყოთ იანვრისთვიდან და გაგრძელდება 1 წლის განმავლობაში. დიახ, საინტერესო ასევე ისიც, ორივეს მინდა გითხოთ უშუალოდ ამ პროექტში მონაწილეებზე. ვთქვათ, ახალგაზრდა თაობასთან და უშედეგოდ უფრო თაობასთან კომუნიკაცია რამდენად გამარტივებული ამ პროექტებში, ალბათ ეს კითხვა ყოველს გაუჩნდება, რამდენად აქტიურად მონაწილეობენ, არის თუ არა იმე წინააღმდეგობები მათ მხრიდან და თუნდაც სამომავლო გეგმებში, როგორ ფიქრობთ, მხოლოდ ახალგაზრდები იქნებიან ჩართული, აი თქვა ტოლერანტთა კლუბი ფრთის შესახებ თქვით, თუ უფრო ესე ვთქვათ, უფროსი თაობას მიიღებს მონაწილეობას ამათ აქტივობაში. და დავიწყებ, ანუ პროექტზე, რომელზეც თქვათ მე ვსაუბრობ, აქ გათვლი მხოლოდ არ ყავდა ახალგაზრდები, იყო თქვათ ახალგაზრდები, თქვათ ტოლერანტთა კლუბში და ასევე იყო დასრულებული ადამიანები, რომლებიც მიიღეს მონაწილეობა თქვათ თვითმფრთოლობის არჩევნებში და მერობის კანდიდატებმა მათ წარუდგინა თქვათ წინასაარჩევნო პროგრამები. ასევე ჩვენ ჩავატარეთ ფესტივალი, სადაც ძირითადად რა თქმა უნდა იყო გათვლილი დასრულებული ადამიანებზე, რომლებიც თავისი ქვეყნის კულტურა და ტრადიციების შესახებ მოუყვა და ჩვენა ასევე ტურისტებს, ქალაქის მოსახლეობას, ასე რომ თვლი რომ ორივე თქვათ ახალგაზრდებზეც და ასევე სასწავლო ადამიანებზეც ჰქონდათ გათვლილი. აი ევრო შემდგომ პროექტთან მიმართებაში რა არის გათვალისწინებული, თუ არის წინასწარ ცნობილი? ჩვენთანაც იგივე ის არის, იქნებიან ჩართული, ერთი სამი ზნე ჯგუფი არ არის, არ იქნებიან როგორც ახალგაზრდები ჩართულები, ასევე ზრდასრული ადამიანებიც. გარდა მედია კომპონენტისა, რაც hashtag-ი ახსენეთ, ასევე ჩართული იქნება ისე ჟურნალი ბათუმელები და აგრეთვე ჩვენ გვექნება უშუალო შეხვედრები მოსახლეობასთან, აჭარის მაღალმთიანეთში და აქვემდებარე უმაღლეს სასწავლებლებში და ასევე პროფესიულ სასწავლებლებში, იმისათვის რომ აი სტუდენტებიც, მოსწავლეებიც ჩავდოთ ამ პროცესში, მივაწოდოთ ინფორმაცია და ასე ვთქვათ, ისინიც იყვნენ უფრო მეტად ინფორმირებული. ანუ საბოლოო ჯამში შეიძლება ვთქვათ, რომ არ არის მხოლოდ რაღაცა ერთი კონკრეტული ჯგუფი, იქნებიან როგორც ახალგაზრდები და როგორც ასე გასაგებია და საინტერესოა, აი ტოლერანტთა კლუბზეც ვისაუბროთ, საინტერესოა ის სოკატრო აუხსნათ მომხრებელს, აი რა მისი საქმიანობის არეალი სფერო და აი რა საქმიანობის უფრო კონკრეტულად. აი სამომავლოდ თქვენ ასევე თქვით ისეთ, რომ აპირებთ მამ ბავშვებთან გაქვთ ურთიერთობა. აი გაგრძელებას თქვით რა სახით აპირებთ ამ ურთიერთობის შენარჩუნებას ამ ბავშვებთან? თავიდან როდესაც ახალგაზრდებთან, დიახ, როდესაც ჩამოვაყალიბეთ კლუბი და სახელწოდებით დავარქვით ტოლერანტთა კლუბი, მიზნად ისახავდა ტრენინგებს მხოლოდ. მაგრამ საბედნიეროდ ამ ბავშვების დაინტერესება იყო ძალიან დიდი და ამ ბავშვებმა ჩამოაყალიბეს დამოუკიდებლად, რა თქმა უნდა, დამატებით აქტიობად ორი ქვეკლუბი, სახელწოდებით ერთი იყო კინოკლუბი, კვირაში ერთხელ უშვებდნენ დოკუმენტურ ფილმებს და შემდეგ ჰქონდათ ამაზე განხილვა. და მეორე გაიცანი მსოფლიო და მისი მთავარი მიზანი იყო ქვეყნების შესახებ კულტურისა და ტრადიციების შორის ინფორმაციის გაცვლა. საბედნიეროდ ჩვენ ყავდა მოხალისეები, რომლებიც მაგალითად ერთ-ერთი იყო თქო სინგაპურში, მეორე იყო პოლონეთში და Skype-ის საშუალებით ჩაერთო ეს მოხალისეები და თავად გააკეთეს პრეზენტაცია იმ ქვეყნის, სადაც ისინი ცხოვრობდნენ ამ ეტაპზე. ეს ორი მიმართულება ჰქონდა, ასევე ინტერნეტ გადაცემა შეუზღუდავი სივრცე, სადაც მოხალისეებმა ეთიკურმა უცესობის წარმომადგენლებმა გააკეთეს ძალიან საინტერესო გადაცემები და განთავსდა ჩვენს ვებგვერდზე Media URG. ასევე ჰქონდა ტრენინგები, ამ ტრენინგებს ატარებდნენ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, ჟურნალისტები, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, იურისტები და ასე შემდეგ. ჰქონდა სხვადასხვა მიმართულებით მუშაობა. როგორ გავაგრძელებთ ამ ადამიანებთან მუშაობა? ძალიან მარტივია. ეს ბავშვები ძალიან მიეჩვია უკვე იმ გარემოს, სადაც უკვე 8 თვის განმავლობაში მუშაობდნენ და ბუნებრივია ჩვენ არ ვაპირებთ ამ ახალგაზრდების დაკარგვას, ვაპირებთ აქტიურად ვითანამშრომლოთ მათთან. და მარიამ, თქვენც რომ შეაჯამოთ, აი რას ელოდებით ჩვენთან თანამშრომლობისგან და ამ შემდეგ აი ეს 40 წამი გვაქვს და საინტერესო იქნება თქვენი
ای مأکورابیس کام خمر و بازار ویسا و برای تایرسه ولد بیس مأکورابیس. می‌ولد بیم اسرام مأکورابیلی پرالشی کنه با اینفورمی رپولی نه یه سطح رپس خشک کلا بیس ولد بولی با بیش سخب گاهی از ربن ایم اسرام خود سخم تپس پاسخ از گلوبا ای سرایی دو خود سخم تپس چارت ولد بیتوری کنه باشه دکه میخواد اولی گاهی از ربن ایم اسرام تا ودات صندا یه تو کاری مونیت آرنگی از آرمانی میساعت رگر ای طول با همی مرتوله بید اندورو اینتگراتیس مرتوله بید که قناشی رخته با راولد بولی با بیکنده چون اگه بولی ریسی پاسخ از گلوبا داغو که سر هم دینه تخته با مقاله پیش سوله با ام مقاله باشه دوخت ما رو بید چون ایم سه اینفورماتیو سکاده تمه بید ساین دیدی مرلو بادا میگه میدیم اگه اوریت از پلامیت زلی ایشه به رو گرد سوریت از چید میدید اگه این اقو پیریک نیمه چون استانم شما باشی کتیا دیشولی دا مریم زکار از ایکمن چون استوم رو بید هاوی سپال جنونست سخته سرمان کنید مرلو با مرزنده بیست